მეგობრებო, დღეს ჩვენ ამ ვიდეოში გადავვლევთ Keyboard Escapes. არასდროს არ გადამიღია ეს ვიდეო, ანუ ეს თამაში ჩემს ვებგვერდზე და დღეს გადავვლევთ პირველად ამ თამაშს. მოკლედ, არასდროს სანამ ვიდეოს დავიწყებდი, იქამდე ვითამაშეთ ცოტა. დავიწყოთ. უნდა ვიაროთ და უნდა თან უნდა მობები გავიაროთ, არ ვიცი. თითქმის ყველა იუთუბერს აქვს ეს გადაღებული, უბრალოდ ნუბი, რა ვიცი, ნებისმიერ. მოდი ჩვენც ვცადოთ რა. ჩვენც ვცადოთ. მოკლედ 500 ფიტზე წავედით, ვიხოდებით თანდათან. თანდათან ვიხოდებით ამ თამაშში. ვინები არის ეს მოდი რა საერთოდ პირველად ვთამაშობ ამ თამაშს, იმიტომ რომ არასდროს არ მითამაშია. კაი ხმები კი აქვს ისე. თუ გინდათ კიდევ გამოვიდეს ამის ეპიზოდები, მოდით ეს ვიდეო ავიყვანოთ სულ რაღაც 6 ლაიქს, 6. 6 ლაიქზე ავიყვანოთ და მეორე ეპიზოდიც გამო. Become a Billionaire-ის მეორე ნაწილი შეიძლება გამოვიდეს. თუ ავა 6 ლაიქზე, ჯერ 4-ზე მაგრამ არ აუშავს. თანდათან უფრო ვსწრაფდებით. Item shop-ი ეს რა არის? სამი გამოგებაო. ერთი სპიდი. მოკლედ გავხარნოთ და დაგიბრუნდებით. მოკლედ ამ ბალერინას გამოვექცე და აი აქ ვარო. აქ ვეღარ გადავალ, ამიტომ სახლები რო ჩავითვალოთ, ყველაფერს ჯობია. გავიფარმოთ კიდევ. აბა გავიფარმოთ. მოკლედ გავფარმოთ და დაგიბრუნდებით. სანამ მე ვფარმავ აქ სპიდებს, იქამდე თქვენ დაალაიქეთ და გამოიწერეთ. გავაგრძელოთ გაფარმა. მოკლედ სტეიჯ მეოთხეზეც გადმოვედი აქ არც მოგება, მაგრამ წავიდეთ წინ და წინ. მოკლედ წინ ვერ მივდივარ, რადგან სიჩქარე არ მყოფნის და აქ გავფარმოთ ასე სპიდი. და ცოტა ხანში დავასრულოთ ვიდეოც. დაალაიქეთ და გამოიწერეთ, ავიდეთ 400 გამომწერზე.